დღეს მეგობრებო, HC თუ რა ქვია, არ ვიცი. აქ გვაქვს ერთ საათის განმავლობაში მეტ 100. ნუ ახლა პირდაპირ ვიტყვი რა სამდეც ვაპირებ რა ერთი გაქაჩვას. აი 20-მდე თუ ავიყვანე რავი. მადლობა ღმერთს. არ ვიცი გამომივა თუ არა 20 რანგზე აყვანა ერთი საათის განმავლობაში, მაგრამ ნუ ნახოთ რა. მოკლედ დავიწყოთ ახლა იგრევე ჩვენ შოუდაუნის თამაში. ნუ მოკლედ ცოტა აი ნიჩიო რა, ერთი ნიჩიო რომ გავა. აი ეგეთი ბრაულერია და დავიწყოთ ეგრევე. გავიგდო ყველა ბოქსები. ხო, ბოქსებზე კიდე თავისი დრო მიაქვს, რომ ძალიან ბევრი ხანი ვამტვრევ ბოქსებს და აი როგორ გადავრჩები შოუდაუნსი, ღმერთმა იცის. ღმერთმა იცის. ხო. მოკლედ შუაზე გადაახე, ოპა, ახლა უფრო სწრაფი ვარ, ხო? მოდი ლამაზ, გავიცნოთ ერთმანეთი. ახლა უფრო ჩქარი ვარ ლამაზ, როგორ ხარ? მოდი აბა, ჩემი სასტავი წამოვიდა ჩემო ძმებო და დებო. ჩემი სასტავი. აბა რა, აუ ამ რობოტს რა უნდა ჩემი? შუაზე უნდა გადავიხიო ამ მიზღავ. რას მერკინება ბიჭო, მაგას ახლა რო ვფიქრობ? ოპა, ოპა, წავაპნი, წავაპნი, წავაპნიოთ. მეგობრებო, წავაპნიოთ ეგრევე, რომ არც კი დავფიქრდეთ, ოპა. მოდი ლამაზო, გავიცნოთ ერთმანეთი. რა უნდა ბიჭო ამ რობოტს, ოღონ არ მოღვდია და ეგ რა რა ხდება? არ გადარჩი? ხო, ბოლო-ბოლო ისე შოუდაუნია ახლა დაჟე. დაჟე შოუდაუნი. კაი, მე ბოქსებს ავიღებ ნუ ამას რა მენაყოლება ბოქსები ავიღოთ ეგრევე. ძალიან კაი. ძალიან კაი ბოქსები დავითრეთ მეგობრებო, ესე ძალიან. ამას რა უნდა? ამ გაჭირებულს რა უნდა? მაგასა ეხლა რო ვფიქრობ. ნუ რაც ხარ მოუხერხემ რა. მოდი რა, აუ ამ ახლა გაატრაგა ჩემი ეს. ოპა, ოპა. ეს ჩემი როგორ ჩემია ლამაზო. კარგად ჩემო ძმაო, შენი საქმე ეხლა ადიოს მუჩაჩოს. აბა რა, გავიგდი გემრიელად. ერთზე მოჩაჩო რა. ეს ასე. ერთი მოგება ჩემია. კაი. Play again-ს მივცეთ. ე რა მენაღლება რო. ძალიან კაი ერთი სიტყვით. ხო, მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ვინც ახლა ბრძანდები და არხი გამოწერ დავიგეთ მეგობრებო 200 გამოწერს და სულ რაღაც ცოტა ხან გვაღლია და მით მე მეტ მოტივაციას მომძლევ და ვიდეო მაინც ძალიან საინტერესო ვიდეოები მინდა კიდევ რომ დავდე ერთი სიტყვით ახალი კონტენტის რო შემოვიტანო ერთი სიტყვით რა. უფრო სახალისო რო გავხადო ჩემი არხი, ამიტომ ხო უნდა იქნება რომ არხი გამოიწეროთ რა, უფრო მეტი მოტივაცია მომცეთ. ხო. ეხლა ამ გაჭირებულს რა უნდა მაგას ეხლა რო ვფიქრობ. არ ვიცი რა უნდა, მაგრამ კი შემომაკვდა ეგ ვიცი. აუ ეხლა ცოტა გამიქრაგებ ჩემო ძმაო ეს საქმეს, მაგრამ მე რომ ეს ფეხებზე ვიდიეთ დავა ჩემი სასტავი წავაპნიეთ. აბა რა იმენა, გავიგდეთ რასაც. აბა ჩემი სასტავი მაგარია ჩემო ძმაო. მაგათ ოპა ოთხი გუნდია დარჩენილი, არა ოთხი გუნდი კი არა, ოთხი მოთამაშე. ოპა ესეც ასე. ეს მოკლათ, მაგრამ არ უნდა მოკვდე მეც. მგონი არ ოპა ესეც ასე წავიდა. იცი გავიჭედეთ, მაგრამ არა უშავს. მთავარია გადავრჩეთ, მთავარია გადავრჩეთ. მიდი ჩემო ძმაო, ასე წავიდეთ. ამას რა, ამან გაჭირებულს რა უნდა მაგას ახლა რო ვფიქრობ. აუ არა, ვაცილე ჩემ, არა. წყვილი კარგი ისა რომ სწრაფი ვარ. მოვეთრი, ი რობიტ, აუ რობოტი ხო ტვინი გაბურხებს. დავიღოთ 9 ისა გვაქვს power point-ი. Power კუბი თუ არ ვიცი რა ჯანდავეს ქვია. ესეც გავიგდეთ, მოდი, მოდი ლამაზ, ნუ იგიბიანებსო, გავიგდეთ ერთი სიტყვით მეგობრებო. და ეს ის ასე დაიდო ჩვენი მეორე რანკი, ჩემო ძმებო და დებო და ხო სულ ეპიკი და ეპიკში რას მოჩემს. დავისთავად, ოპა, ლეჯენდარი! ლეჯენდარი ბიჭო! რა არის ახლა ეს მაგას ახლა რო ვფიქრობ. ნუ პიცების სეზონი დამთავრდა ერთი სიტყვით. დავიღოთ რა. აი გადავიდეთ ახლა ჩვენ ქნოკაუტზე და ვნახოთ აბა ქნოკაუტზე თუ რას გავაკეთებთ, ანუ რას მოვიმოქმედებთ. მოკლედ წავედი მე ჩემ სკვადში. მე რა მედალია. აი ესე ესე ოპა, აქ კაი სასტავი და. აუ გამიგდეს, გამიგდეს, რა მეგობრებო, გამიგდეს. აუ, მიდი რა, პოკო გადარჩი, მაგრამ ამასაც გაიგდებენ მე როგორც ვიცი. აზრი არ აქვს ჩემო ძმაო, აზრი არ აქვს პოკო, ტყუილად კარგი ხარ, ამას აწამებენ რასაც გაიგდეს გაჭირებული. ნუ კაი, წავიდა ერთი სიტყვით დავაჯე წექით აქ რა ხდება, აქ რა სიტუაცია აქ რა დუჟენია, მაგრამ ვიფხილოთ რომ მომივეთხი ბიჭო, რას ატრაგებ ერთი მაგას არ ვფიქრობ, მაგრამ დავამარცხე. გაგიგდე. მოდი აქა ჩემო ძმაო, მოდი, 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 მოდი ლამაზ. ერთ საათში მინდა კაი რანკები ავაგროვო და რანკები მინდა რომ ავაგროვო ერთ საათში და ნუ გამექცევით რა გთხოვთ, აი გეხვეწებით ხო ჩემო ძმაო. კარგად ითამაშე. მაპელი თუ პაპელი თუ არ ვიცი რაც ქვია, მაგრამ ნუ ახლა კარგი. დავსვათ ჩვენი სასტავი და წავიდა. მოიცეთ საჭიროა. აუ იმენა. ოპა! ოპა, კარგია, პოკო, კარგი, კლიშა. ამ გაჭირებულს რა უნდა ეხლა, ამ გაჭირებულს რა უნდა? აუ მომკლა. მომკლა მაიმუნმა. მე რა მაინც მოკლა მინდა ამას, აბა რა, აბა რა, მოვიდეთ ჩვენ ნოკაუტი და ეგ არის. მოკლედ მეგობრებო, მოვიწვიე კიო, ჩვენი ძმა და მეგობარი, იმიტომ რომ ცოტა გართულდა უკვე 15-მდე უფრო ძლივს ამოვედი და მერე უფრო და უფრო რთული მოწინააღმდეგე ხდებოდნენ, ამიტომ დავიხმარე გიო ცოტა რაღაცების, ანუ რანგების გაქაჩვაში ერთი სიტყვით. კარგი, ეხლა კი დავიწყეთ, მე დავრედავ და ხა ისიც დარედავს ერთი სიტყვით. 15 რანგზე ავიყვანე ეგრევე და გიოც მოვიხმარიე თავისთავად, რათა უფრო გამეადვილდეს თასების აგროვება და ამიტომ მოვიწვიე გიოს ფეში გეიმერი. და ხო, ეხლა წავიდეთ ჩემო ძმაო. თავისთავად მე ჩემი სასტავის გარეშე მგონი დიდად ვერ. ოპა, კაი შანსი გვაქვს, მაგრამ მოკლა ორივე ეს არა ვერ მოვკალი. კაი, არა უშავს. ბურთი ჩემია. ეს არ ჩარიჯებს. ეი, ვა, იზია ჩემი კაი. რატომღაც წავიდნენ, მაგრამ პერფექტურ მოჩაჩვაზე გავიტანე გოლი ერთი სიტყვით. ესეც ასე, ჩვენი გოლი მზად არის და ეხლა, აუ, ეხლა მომკლა, არ გადავრჩი. აუ, მაინც მოვკვდი ბიჭო, მაინც მოვკვდი. გაიმე გიოს იმედი, მაგრამ ერთი სიტყვით და იასნა გიოს იმედმა გაამართლა და მან გოლი გაიტანა. ამასობაში მე თავისთავად პლუს 8000 ავიღე. ეხლა კიდევ მის სტრაიკებიც კიდევ დამეკარგა რომ მქონდა. სამწუხაროდ დავკარგე მის სტრაიკები და ნუ გავაგრძელეთ ერთი სიტყვით. მორტისი, ნუ ცუდი მოწინააღმდეგე არა ეხლა იქედაც გრიფითი კიდევ ცოტა ნერვების მომშლელია, მორტისი კიდევ ცოტაზე მეტი. ხოლო ამ ძაღლმა კიდე ტვინი გადააღვინა. ხო. ამას რა უნდა ახლა? აუ, ე, გაიხსნა კარები, მაგრამ ბიჭო, ვერ გავიტან ახლა გოლს შევძლებ? აუ, შევძლებ გოლის გატანას? ვახ, რა შევძლი ბიჭო, მაინც გავიტანე. მართლა არ მეგონა რომ გავიტანდი, მაგრამ გავიტანე, რასაც ქვია. ნუ კაი, არა უშავს, ერთი გოლი ჩემია, ჩემო ძმაო. აუ, იმენა მიაწექით ბიჭებო, ძალიან კაი. ეს რა ჩალიჩი ჩვენი ძმა არ ვიცი, მაგრამ აუ, ამან ხო ტვინი წაიღო. მიდი ჩემო ძმაო, ეხლა აქაც შეძლებ ისე გამართლებას არა, ბიჭო, გამაქრეს ვაფშე პლანეტიდან. ნუ, სამწუხაროდ პლანეტიდან გამაქრეს, მაგრამ რას ვიზამთ ჩემო ძმებო და დებო. ეგრეც კიდევ ხდება. ოპა, წავიდა. აუ, ე მორტის ხო ტვინს გადაღვნა. მორტის ხო მიზე რო არ გაგიშვებ. ტყუილად მე შეიჩები. ესე და ასე დავასვათ ჩვენი ლამაზი და საკაიფო სასტავი. ოპა, კარებში შევარდა გიო და არა ვერ გავიტანეთ გოლი ჯანდაცვა სასტავი დასვა. ასე, მაგრამ აზრი არ ქონდა, კარგი. მოკლედ. აი დავაწეკეთ ჩვენი სასტავი გავუშვათ ეგრევე. სამაგად აქ გამოვადგა ჩვენი სასტავი. რა შვება არ ვიცი რა გააკეთა, მაგრამ ნუ ნახო და რა იქნება, მაგრამ გოლი გვინდა ახლა, გოლი გვინდა, მიდი გიო, მიდი. მიდი, აბა რა. იასნა. ესეც კიდე მოვიგეთ. აბა რა, ბიჭო. მოკლედ მეგობრებო, ავიყვანე 20 რანგზე და ესეც ასე ერთი საათის განმავლობაში მოვაღწიე 20 რანგის მოგროვება, რაც გამიჭირდა, მართლა გამიჭირდა ამ ერთი საათის განმავლობაში, მაგრამ თუ გინდათ შემდეგ ბრაულერები ავიყვანე ერთი საათის განმავლობაში, არ გამოიწვიეთ ვიდეო დალაიქეთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი.